საღამომ შედობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ვინც ახლა უსმენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას რადიო არ დაიდარდოს ეთერშია თაკო მელიქიშვილი და ნუ დღეს პარასკევია და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები ყველასთვის საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი ზურაბ ჩინჩალაძე და ასევე ყველასთვის საყვარელი შემსრულებელი ელდარ შოშტაშვილი და უმშვენიერეს ქალბატონი დიახ ქალბატონი მზია მია გელაშვილი ხო მასია ეს მიაც საჭიროა ხო საღამო მშვიდობის და როგორ ბრძანდების ჯერ როგორ განწყობაზე ხართ და ნუ თავისთავად დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის ძალიან საინტერესო პროექტზე ვისაუბრებთ ჩვენი მსმენელი ისაც მიხვდებოდა ახლა ვინც ახლა გვისმენს და თან გვეყურებს ბატონი ზურა კაი ხასიათია. როგორ წავალთ ეს? რა უნდა ყველა კარგ ხასიათზე ვართ, იმიტომ რომ ამ ძნელბედობის ჟამს გვაქვს ბედნიერება ვართ თაკოსთან ერთად ამ სტუდიაში. დაწერის შეთხზის სიმღერის ხასიათზე ვართ, ამით სხვებსაც ვაბედნიერებთ, მგონი დამეთანხმებით, ხო? და ესე გადავაგდოთ. დღევანდელ პირობებში, დღევანდელ ცხოვრებაში ნამდვილად გვჭირდება ის, რომ შეიქმნა საინტერესო, კარგი, ღირებული, რომლითაც ადამიანები გავიხალისებ თვითონ დღეს. ყოველთვის აუცილებელი იყო, მაგრამ ამ ეტაპისთვის, დღევანდელობისთვის, მაინც ეს ნამდვილად დროულია. რა შეეხება აი სიმღერას, სიმღერა არის მეგობრობაზე, ძმობაზე, ერთგულებაზე, ხო მასია და მე მინდა ვრცლად ვისაუბროთ იმ პროექტზე. რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს გადაცემაში. ეხლა თაკვა ორი სიტყვით გეტყვით, რა უნდა ამაწერინა და რა მე დამზიას რა უნდა გეწერინა. ნუ, როდის დაიბადა ეს იდეა? 27 აგვისტო იყო და მე საერთოდ ავადმყოფობები და ისინი არ ვიცი, ჯანმრთელი კაცი ვარ. ღმერთ მადლობა ღმერთს. ჯანმრთელობას გისწორებ. ხო და სამივეს. დაიხარ. მარტო უნდა ყოფილიყავი სახლში ორი დღე. დილა გატენდა და ცოტა გვიანამდე გავაგზელე. ძილი და ვაიმე ამტკივდა რაღაცა მუცელი, რა ვიცი, ამტკივდა თურმე კენჭის გავლა მაქვს. კედლებზე ავდიოდი და მერეკავს ჩემი. მე როგორც ვიცი, საშნელი ტკივილი იცი. ხო, მერეკავს ჩემი ბავშვობის ძმაკაცი, ჯერ გურამ წოწკოლაური თელავდა, როგორ ახარო, ბიჭო, წადიო, წამალი დალიო, აი ეს იყიდეო, რა უნდა ვიყიდო, ფული არა მაქვს, არაფერი არა მაქვს. ეგრე ეხლა მე ჩაგირიცხავ. რეკავს ახალციხიდან მეორე ძმაკაცი პაატა ალთუნაშვილი. ბიჭო, რა მოგივიდაო ესეო და მე რეკავს მამუკა ფარესიშვილი გერმანიიდან, ლიანა ისაკაძის ორკესტრში უკრავს იქ. წავიდა ფულების ჩარიცხვები. ვაიმე, ბიჭო. ბევრი ფული შეაგროვე ზოა. ბევრი ფული კი არა, მე ფულზე კერავ, ტკიოდა და იდარდეს შემა მეგობრებმა და იმ ტკივილებმა დამაწერინა. ესე იგი, ფაქტიურად როგორც გამოვიდა და როგორც მე მივხვდი, ორი დღის განმავლობაში მარტო უნდა ყოფილიყავი და სწორედ აი ორი დღის განმავლობაში მე სასტრაბო რომ მოვიდა და საღამოს რომ მოვიდა და ნემსი რომ ძალიან დიდი ძლიერი გამაყუჩებელი გამიკეთეს, გამიარა. მე კი შევა მტკივდა მეორე დღეს, მაგრამ მე ვთქვი, აი ჩემი მეგობრები ბავშვობის და სხვათა შორის ჩემი ძმაკაცის და მეგობრის იმ წოწკოლაური გურამის გოგო მეუნება. რანაირად გიყვართო თამარ წოწკოლაური. კაჭრეთ შეგათხოვილი და როგორი რანაირები ხართო ის ძველი ხალხიო, როგორ გიყვართ ერთმანეთიო. мама ჩემი გისგავდაო, დარბოდაო, სასტრაფოდ ფული უნდა გადაუგზავნო, ზურაცურაც არისო. და მერე მზია ზურეკავ, აი მეთქი, მოდი მეგობრობაზე სიმღერა დავწეროთ. და ეს ვინც დამირეკეს ესენი შეიძლება სკრიპაჩი და ძველი ყარაჩოხლები ვართ ჩვენ ძველი თბილისი ქალაქელები ხო არა ყარაჩოხლები ხო ხო მიჩეული ეგრევე ვიყავი კი და მოდი ვისვამღერო და რაღაცა ეს ყარაჩოხო ყარაჩოხლური სიმღერა დავწეროთ ვინც არა ელდარ შეშტაშელი მე რომელი ისავარო ახლა წარმოიდგინე ქალმა უნდა დაწეროს კაცური ისა ეს ხო სულაზეა მე უკვე ახლა ხო მაგრამ ისე გემრიელა ეს ოტუჩი მოდა და ადამიანმა თუ ის მეგობრობა ეგრევე და მაკაცობა მიყოდა ოტუჩი დამირეკა და ჩაიწერე კიდე კაი არ ამტკივდა და შეცოტა მაიცა მეთქი და ჩავიწერე და მე თვითონ გავგიზდი რა გემრიელი მე
Kabatomzi, zaten maliye dayıtsın. Ahara gözüre. Ne yapacağız? Aydıya, mama zodat. Ha tuğton aram gops, amas. Esme onda aptuk. Ha, bateriş istore başevit aneda, ayo razginda izdet ereo, onda çon ateli da santeliyo. Nu ekla David kopekli am, ateli da santlam, atel santlam de, ikisus mesus kana irak da uzer. Simarle git gram, atel da santel sair to dar vaksenemdi. Sus kagamo vido da magram, ay mama zoda esidi ya da avake imaze. Tegay tolisin bisi tkhovna tavis tara. Ara, es tkhovna tarari. Akhla rotsa adamias gverdi tudge kharda, rames uketeb rogorc mas moetsoneba, goni ise unda gauketo. Magram tan isets unda gauketo. Şimdi kamağıpili geldi. Bir sero tan kuadrounda muhtes. Değer tesis tuğit. Ays nateli de santeli esu out sile bata ki rahatım. Triyani kompleti kondamas. Bata reçet oraya başevitanet. De ay amaze avake. Rekord da ukrepavi vazi. Kefkeşulma tavish tavzeros kamas zuracuarıtırya. Hansitotsuz. Tavis tavze mi o da ukrepavi vazi var o da esro. Çem kuram de mi o vida ame kome de yer mi de o da. Da sabolo çem krebulsat da ukrepavi vazi kuya. Da triyanda tez krebulit mas vachuke. Ay ase da iba da azuras ide arom. Ay alga etro bat su da troi kavi ravic me. İkavroba sığ var ela pakti urat. Gamatisra. Tan vasavlidi kats gagijda raba gairamia esek shemdegi etapi iqo qoe da tseridan sam dghishi uke simghera youtube ze mzat ki ara youtube ze ido samshabats meshenes mogatsode kargi eldan ai tkeni reaktsia rotsa am proektis shesakheb gaiget moisminet simghera dila gatenda da batoni zura miregaos eldan chkara una chatsero simghera ra chkara una chatsero Modi o da getiriyor. Ho, imitom gövneles nateli da santeli ya baba ek armugabul. Zora rogor shekshinebi. Serili ar tsavigo gato. Ara, ar santeli mitsodi. Argi. Ai kents rom ar. Rom ara kents gavakbado, no ar ikneboda es simghera da ar ikneboda es klipi, kho. Eldar ai tkuen mitkharit, akha tkuen emotsiis. Me ar santeli mitsodi, ar santeli. Ilekshi kuda. Romi, çantı studiyası. Kadmoyu arza, dedi Fulceli. Ay sonra çatırı, zaha çatırı oldu. Da çarta musika. Tamam, ama studiyası çaytara isim varam. Hıçı akara işveli studiyası, Kutayseli kağırge biçi yazarı ya. Ekla mastam tanamış olursun. Kasa gibi mi? O da dahi çoğuz çatırılı musika da met avde, avde da. Elden sonra çağırıyor. Hoda. Yetki logo çavakıyor ekle çem. Şene burada da çavakıyor da ayık minda o da çay içera. Çay su eti. Zaten nakma saat çem oldu içera. Çatın şorizde zet tam kodra iğo. Elder samfere içi de yetki. Ho abavi samfere. Es iğo tam kodra. Maşil. Ano ertesi çetak. Da da inakhe tam simgere. Şey batan yelda. Uka mesmo da rogor imgere. Rogos David Kevlişvili. Ho içit. Kaklis Murabis autori da musika. Man ghero da Moskovshi iki kada mere mitkhre eldar Mikhaypet da Tostan sarsi da Modi eldar ais Murabama kada imghere da imghere da avarda da avarda Tkveni megobroba rogor daiqve kha sanam chven klipze visaubrebdet Ikda gamdinare ro ai kha esel amaze cheiputa tkveni sadzmos samegobros simghera ma interesebs rogor eldari ari chemze mego digmeli var mets da Ну и тигнис масив шутхов да дигомши дарбоди суинг вехави сопер дигомши. Элдарас вичробди элдарис როგორ იცი აი მოჭიდავე იყო და ერთხელ ვიღაცებთან ჩხუბი მოგვივიდა რა ხა ბიჭები ვიყავით და
Eldaraz მოიყვანთო. აუ ეს კაფე მოვიდა მეთქი. აი, ნუ ბავშვები და მიცნობდით ერთმანეთს. ბავშვები და მეგობრო. ძიძი წლები. კაპიტონ ზია შემთხვევაში, როდის დამეგობრდით, როდ დაიწყო თქვენი მეგობრობა ახლობლობა. კარგახანია მთლად ბავშვებიდან არა, მაგრამ კარგახანია უბრალოდ ყო რაღაც პერიოდები, რომ ეხლა რომ ვერნახულობდით ერთმანეთს. ვერი ძიძი წლები გავიდა მე. და აქვე კლიპზეც ვისაუბროთ ზურა, მაინტერესებს ვინ გადაიღო კლიპი და ძალიან მალე დამზადდა ესე იგი ფაქტურად სიმღერა სამ დღეშიო, როგორც აღნიშნეთ და კლიპზე ვინ იმუშავა? კლიპზე იწერა მელქი წელი მიმაქ უკვე და ძალიან ტკივილები მქონდა. აი ნემსები ყოველ თუჩი, ნემსი და მე გამიარა. მელქი წერილი მიმაქვს. ხო და მე ჯონის დაურეკე ჩემი ისიც ჩემი ძმაკაცია, ოღონდ ის ერთი 10 წელია რაც მეგობრობთ ის. ხო და მან მითხრა არ არის პრობლემაო, დავნიშნეთ ეგრევე მეს მეოთხე დღეს გადაღება. აჰა. დავნიშნე და დავიდე. და ანუ ერთ დღეში მოხდა ამ ვიდეო. საერთო ჩემი კლიპების რეჟისორის ყველაფერი ერთად ავარ ხოლმე. მე შემთხვევაში ყოველთვის და მე ხლა არ მიყვარს საქმის გადადება. ხელი თუ მოვკიდე, ვერ ვისვენებ, ვერაფერს ვერ ვაკეთებ და მირჩევნია გავაკეთო ეს ტექსტი. მუსიკა თვითონ კი არ გამზადებული, ბალვანკას მიგზავნის ხოლმე. ამ ეტაპზეც ასე იყო, ბალვანკა გადმომიგზავნა ის ბურნათელი სამთელი. ხო, ეს მარცვალი ხომ და დავაჯინო თვითონ იმას. ხო, ეს რაღაცა შავი მონახაზი ფაქტია. რა ფაქტია ეს ყველაფერი და სიმღერა არის გამზადებული, ჩაწერაღა უნდა. გადაღებას კიდე აგერ გადაიღეთ კლიპი და კლიპი როდის აიტვირთება, ანუ YouTube არხზე. თუ არის უკვე ატვირთული, გვაქვს საშუალება იმისა, რომ ვიხილოთ. არა, როგორ არა და რა არის? ძალიან კი. მე ვერ ვარ ძალიან სტრაფი ვარ ყველაფერში. აი, ნუ ჩარავა. ეს სუგეჩქარება ხო ზურა? ну მეტი მოასწრო, მეტი დავწერო, მეტი ჩემ ხალხს დაუტოვო მეტი და ну აი მაგიტომ რომ ვერ ვიმოვა. თან ხა ალბათ უფრო მეტი დროც გაქვს არა, ის რომ შეიქმნა სიმღერები. ხო, ალბათ ვიყავ, ფაქტია რომ ყველაფერი გაჩერებულია. ეს ის გავა მოწო. მორჩა კიდე кайაც. აა კლიპი როდის აიწერება? კლიპი ну საერთოდ მე ხა ძალიან ხშირად მეგობრები მყავს მიგივე როგორც მუსიკოსები, კომპოზიტორები, ისე რეჟისორები, მსახიობები, მოცეკვავეები. ხოდა რო უყურებდი ამ რეჟისორებს როგორ მუშაობენ, მე თვითონ წერ ხოლმე სცენარს მიახლოვებით, აქ ესე უნდა შემოვიდეს ეს კლიპი ცოტა სხვანაირად გვინდოდა რო, მაგრამ არ გამოვიდა რომ მთელი მეზოები მღერიან გვიან და ოღონდ ხალის გადაღება არ მომდევნა, სულ კაცები უნდა ყოფილიყო, ვერ დავიჭირეთ კაცი მეზოები. მერე აი თბილისის ხალხებიდან გადმომდგარები რომ მეზოები წარმომადგენლები იღებენ კლიპში მონაწილეობას როგორც სულ კაცები. ხალი შემომთავაზეს, გოგო მოიყვანეს და აი გოგო მე თქვი, აი გოგო მე ცოლად კი არ მომყავს კაცო გადაღებაზე არ გვინდა გოგო და ისე ბიჭები ვართ. ანუ ეს არის ესე იგი ძალა მეგობრობისა, აა აცურ მეგობრობაზე. ხალებმა რა, ხალებმა რა იცით მე თქვი მეგობრობისა. არა, რატო ხალებმა იცით მეგობრობა? გავე შაყიე ხო, მაგრამ პირადად ჩამჩაჭამარტე. კაცმაცითია და ხალის და კაცის მეგობრობის არ წარმო. კი, მე ძერა და მწამ. მე და სხვათშორის დაიე მიყვარს მამაკაცებთან მეგობრობა. ვიდრე ქალბატონებთან. აუ მართალია. ნუ რატომღაც ეს ჩემი პირადი გამოცდილებიდან. აა კარგით, ესე იგი მუსიკის ავტორი გახლავ ზურაბ ჩინჩალაძე, ტექსტი ქალბატონ ზია მიაგელაშვილს ეკუთვნის, არანჟირება ვის ეკუთვნის ხო გამოჩა. ისევ და ისევ ზურას ხო? არანჟირება რა ჩემია ყველაფერი, მაგრამ იქ გარმონს ეგ არ მინა დამიან დავავიწყდეს რომ უკრავს სინამდვილეში სხვას უჭირავს გადაღებაზე, მაგრამ გარმონს უკრავს ჩემი ბავშვობის ისიც მეგობარი მერაბ შუკაშვილი, ყოფილი სუხშვილების ერთ-ერთი მაგარი მეგარმონია და მე ვერ დავიჭირე რა ვიცი ვერ გადაღების დროს მე ელდარი სხვა მოიყვანა და ეს გახლა დუეტი ზურაბ ჩინჩალაძე ავტორ შემსრულებელი და ელდარ შეშტაშვილი სიმღერა ძალა მეგობრობისა. კარგი, სანამ სიმღერას გავაჟღერებდეთ, ესე იგი კვირა საიტვირთება YouTube არხზე, როგორც მივხვდი კლიპი და ჩვენს მსმენელს, ვინც ახლა გვიყურებს და უსმენს, არ დაიდარდოს გარდა იმისა, რომ ახლა სიმღერას მოისმენთ, შემდეგ უკვე შეგიძლიათ ასევე ვიდეო რგოლით შეხილოთ ამ სიმღერაზე. დიდი მადლობა ჩვენთან მომბრძანებისთვის, მე მინდა წარმატებები გისურვოთ. არის რაიმე ესეთი ახალი სიმღერა საინტერესო პროექტი, რომელზეც ამჯერად მუშაობთ? რა შეგვიძლია რომ გავაჟღეროთ ახლა არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში? Ну, ერთობლივ პროექტზე არ არის საუბარი, თუნდაც ცალ-ცალკე.
ეხლა შე რომ მითხარი, თაკოიგივე მითხრა, მაზალო რამე სიმღერა დამიწერე, აბსოლუტურად რომ მითხარი, ეხლა ეს მეუბნება რა. აჰა. რა ასე ეს სახუმარო. აი სახუმარო როგორი? აი რა თქვა, აი როგორც კაკლის მურაბასთან მივა. კი, სხვათა შორის კაკლის მურაბა ძალიან მოთხოვნადია. დღემდე უყვარდეს სიმღერა. პარაპეტ ნაცეც. ეხლა მე მკითხეთ, ეხლა მე კაცი რომელიც სიმფონიებს წერდა იმას და ეხლა რაღაცა არხუნაზე მაწერე. კარგი ხა ზურა, როცა მეგობრობაზე ძმაკაცობაზე მღერი, ასე კი მეგობრობა უნდა გაითვალისწინო ახლა და ბევრი ტარხუნა ერთი სიმფონია რა და უკვე ჩანს, რომ კლასიკოსი კომპოზიტორია. და უბრალოდ დროს შემთხვევაში რა სიახლეებს ველოდოთ თუ ახლეს მომავალს თუ არის რაიმე ისეთ საინტერესო, რაც შეგვიძლია რომ გავაჟღერო. ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია, მაგრამ რატომღაც რა ვიცი, ნახოთ ღვთისწყალობა ყველაფერი. მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის და მოდით მეგობრობაზე გავაჟღეროთ სიმღერა. დარწმუნებული ვარ, დღევანდელი დღიდან ჩვენი მსმენელი აიტაცებს ამ სიმღერას, იმიტომ ძალიან მეგობრული მსმენელი ყავს. უსმენთ არ დაიდარდოს ეთერში ამ გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ქავთან მზია მია გელაშვილი, ელდა შოშტაშვილი, ზურაბ ჩინჩაძე. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს მობზანებისთვის და გავაჟღეროთ ჩვენს გადაცემაში ასეთ საინტერესო პროექტი მეგობრობაზე, ძმაკაცობაზე, სიმღერის სახელწოდებით ძალა მეგობრობისა, ზურაბ ჩინჩაძე, ელდა შოშტაშვილი. მოისმინეთ, შეიყვარეთ, არ დაიდარდო.